ახალი პოსტერები თბილისში მეგობრები გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს ეძებენ. პოსტერებთან ერთად მისი სურათები თანდართული განცხადებებით სოციალურ გვერდებზეც ვრცელდება. პარალელურად სპეციალურ მიმართვას ავრცელებენ ცენტრის ყოფილი თანამშრომლები და სამართალდამცველ ორგანოებს, საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ და სთხოვენ ყველა საშუალება და რესურსი გამოიყენონ ინფარქტის გამოსაძიებლად. მამუკა ჯიბლაძე ოჯახის წევრებს და ახლობლებს 11 ივნისის შემდეგ არ უნახავთ. განცხადებების გაკვრა მამუკა ჯიბლაძის მეგობრებმა თბილისის ქუჩებში დილიდან დაიწყეს. ისინი საზოგადოებას ზებნის პროცესში ჩართვისკენ ფეისბუქის საშუალებითაც მოუწოდებენ. უბრალოდ მეიციან ამ დაკარგული პიროვნების შესახებ, რომ აცნობონ ოჯახის წევრებს, სამართალდამცავ ორგანოებს ხატია და ვთხოვთ რაღაცა აქტიურად ჩაერთოს ყველა ამ ადამიანის მოძებნაში. მამუკა ჯიბლაძის ოჯახის წევრების ინფორმაციით ის საკუთარი სახლიდან, რომელიც ჭავჭავაძის 16 ნომერში მდებარეობს, ორის ნახევარზე გავიდა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი მაია მიმინაშვილი ამბობს, რომ მამუკა ჯიბლაძე მასთან შესახვედრად მიდიოდა. მეცნიერის ნათესავებსა და მეგობრებს მის გაუჩინარებასთან დაკავშირებით განსხვავებული ვერსიები აქვთ. იყო ბოლოს ძალიან გადაღლილი და მივფიქრობ, რომ უბრალოდ ამ ყველაფერს გაერიდა რა. სხვა რამეზე უბრალოდ თავფიქრობ და არც მინდა რომ ვიფიქროთ. იგივე სოციალურ ქსელებში არის რომ აი სამართალდამცავებს ხომ არ უკავშირდება ამ ადამიანის ასე გაუჩინარება. ჯიბლაძის კოლეგებმა არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამართალდამცავების მისამართით განცხადება გააცხადეს. არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 52 მუხლში საქმეში სახელმწიფოს ინტერესს არ გამორიცხავენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი აცხადებენ, რომ საქმეზე გამოძიება უკვე მიმდინარეობს. ვაკის სამართავოს პოლიციაში არიწებნა. ჩვენ ამოწმეთ ყველა იმ ადგილს, თუ ბოლოს სატემყოფებოდა, ასე მიმდინარეობს ინტენსიური ძებნა. შეშ შემთხვევაში სახელმწიფო არ უზრუნველყოფს ეფექტიანი გამოძიების ჩატარებას. ეს არის ძალიან საკვანძო საკითხი, ვინაიდან თუ კი გამოძიება არ ჩატარდება ეფექტიანად, ყოველმხრივად, ობიექტურად, ამ შემთხვევაში უკვე ზიანი ადგება იმ დასარავებულს და შედეგი ბუნებრივია ძნელია რომ დადგეს. მათემატიკოსი მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში 2007 წლიდან მუშაობდა. ის მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების კატის ალგორითმის ავტორია. მამუკა ჯიბლაძემ თანამდებობა მაია მიმინაშვილის გათავისუფლების შემდეგ დატოვა.